ნინოს ტელეფონი შავია. ეს ჩემი კბილის ჯაგრისია. აი, შენი შამპუნი. აქ არ არის საპონი. ეს ფანქარი ლურჯია. ჩემი კალამი შავია. ნინოს ფეხსაცმელი წითელია. ეს არ არის ჩემი პიჯაკი. ჩემი პიჯაკი ყვითელია. აი შენი რვეული. ეს თქვენი წიგნები არის? ეს ვისი საფულია? ჩემი. ეს შარვალი მწვანე არ არის. ეს შარვალი. გამარჯობა თიკო. გამარჯობა, როგორ ხარ დათო? კარგად, შენ? მეც. გამარჯობა ქალბატონო ნინო. გამარჯობა ბატონო ნიკო. ეს თქვენი წიგნია ბატონო ნიკო? დიახ, გმადლობთ. გვანცა, ეს ჩემი დაა. ეს ჩემი ძმა არის. ესენი ჩემი და და ძმა არიან. სასიამოვნოა. რამდენი წლის ხართ ქალბატონო ელენე? 55-ის. გმადლობთ.